საქართველოს სამთავრობო დელეგაცია ბრიუსელში იმყოფება. იგეგმება ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა ევროპარლამენტის პრეზიდენტ მარტინ შულცთან. პირველი დღე კი ნატოს შტაბ-ბინაში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალურ მდივანთან ერთობლივი ბრიფინგი დასრულდა. ირაკლი ღარიბაშვილმა მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებისთვის შეთავაზებული ხელშეკრულებები იენს სტოლტენბერგთან განიხილა. პრემიერ-მინისტრს დღეს ნატო შტაბ-ბინაში ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა უმასპინძლა. შეხვედრის დასრულების შემდეგ მათ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხეს. ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის მხარდაჭერისთვის ალიანსის გენერალურ მდივანს მადლობა გადაუხადა და რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებისთვის გაკეთებულ შეთავაზებაზე ისაუბრა. ჩვენ განვიხილეთ რეგიონული უსაფრთხოების ღონისძიებები, განსაკუთრებით რუსეთის ფედერაციის ბოლო წინადადება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიასთან, აფხაზეთთან ხელი მოეწეროს ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას ალიანსისა და ინტეგრაციის შესახებ. ამ კუთხით მინდა გამოვხატო ჩვენი შეშფოთება და წუხილი იმის გამო, რომ მიუხედავად რუსეთისადმი ჩვენი კონსტრუქციული მიდგომისა, რუსეთის მხარე ოკუპირებულ რეგიონებში აგრძელებს დესტრუქციულ პოლიტიკას საქართველოს წინააღმდეგ, რითაც მიზნად ისახავს აფხაზეთის რეგიონის და შესაძლოა ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო ანექსიას. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ საქართველო აგრძელებს მის გზას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და ჩვენ მას რა თქმა უნდა მივესალმებით. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ჩვენ ვაპირებთ უელსში მიღებული შეთანხმების განხორციელების გაგრძელებას. ეს არის პაკეტი, რომელიც გააძლიერებს საქართველოს შესაძლებლობებს. პრემიერისა და მთავრობის წევრების ორდღიანი ვიზიტი ბრიუსელში დღეს მიგრაციის, საშინაო საქმეთა და მოქალაქეობის საკითხებში ევროკომისართან შეხვედრით დაიწყო. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ მთავრობის წევრებმა განაცხადეს, ევროკომისარმა მათ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის პირველი ფაზის წარმატებით დასრულება მიულოცა. დაგვპირდა, რომ მაქსიმალურად, როგორც კომისარი, მაგრამ ასევე პიროვნულად ხელს შეგვიწყობს, რომ მეორე ფაზის შეფასებები იყოს დადებითი. ჩვენ 24 ნოემბერს უკვე გამოგვიგზავნიან შეფასების პირველ მისიას მეორე ფაზის ფარგლებში, რომელიც შეამოწმებს, თუ როგორია ჩვენი დოკუმენტები, არის თუ არა ისინი უსაფრთხო, როგორ ვიცავთ პერსონალურ მონაცემებს. მომავალი კვირიდან ყველა შესაბამის უწყებაში იქნება შეფასებელი მისია, რომელიც ვიზის გეგმის პირველ ბლოკში აფასებს. ეს იქნება პირველი ასეთი ძალიან საპასუხისგებლო კონტაქტი და ამოცანა. დარწმუნებული ვარ, ყველა უწყება წარმატებით გაართმევს თავს ამ ამოცანას. კიდე მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის კოლექტიური სერიოზული ძალისხმევის შედეგი. იუსტიციისა და საგარეო საქმეთა მინისტრების გარდა ბრიუსელში პრემიერთან ერთად იმყოფებიან შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი, ასევე ეკონომიკისა და თავდაცვის უწყებების პირველი პირები. ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად დღეს მინისტრის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით ბრიუსელში ჩავიდა ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ახლა დანიშნული მინისტრი დავით ბაქრაძე. იგეგმება, რა თქმა უნდა, ასოცირების შეთანხმების პირველი საბჭოს სხდომა. ეს არის დიალოგის ფორმატი, სადაც ორივე მხარე გამოხატავს თავის პოზიციას ასოცირების შეთანხმების შესრულების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. მიგრაციის საკითხებში ევროკომისართან შეხვედრის შემდეგ პრემიერმა ინტერვიუ Wall Street Journal-ს მისცა, რის შემდეგაც ის ვაჭრობის საკითხებში ევროკომისარ სესილია მალსტრომს შეხვდა. ჩვენ განვიხილეთ ჩვენი სამოქმედო გეგმა, სამწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც შეეხება ძალიან ბევრ მიმართულებას. ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ევროპასთან აღმოიფხვრას ტექნიკური ბარიერები და საქართველოს მეწარმეებმა შეძლონ იოლად გასვლა ევროპის ბაზარზე. საბჭო არის ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ საქართველოს მთავრობამ კიდე ერთხელ დააფიქსიროს თავისი პოზიცია კურსთან მიმართებაში. ყველა საჭირო დროტო კითხვა დაისმევა და ღია გახსნა პირობებში ექნება საშუალება ორივე მხარეს, რომ განიხილონ ეს კითხვა. თბილისის დროით 21 საათზე საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს პირველი სხდომა იწყება, რომელსაც საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ფედერიკა მოგერინი ხელმძღვანელობს.